დუბაიმ ირანს ისეთი დარტყმა მიაყენა, როგორცაც ის ვერასდროს წარმოიდგენდა. თეირანი სუნთქვას ვეღარ იღებს, არა რაკეტებისა თუ ბომბების გამო, არამედ რაღაც უფრო ჩუმისა და ბევრად უფრო დამახჩობელის გამო. წლების განმავლობაში ირანის სანქციებს გვერდსული და დუბაისთან თანამშრომლობით, რაც აშშ-ისა და ისრაელის ზეწოლის მიუხედავად, მის ეკონომიკას სიცოცხლეს უნარჩუნებდა. ეს ჩუმი პარტნიორობა ირანისთვის გადამწყვეტი ხსნა იყო, მაგრამ ყველაფერი შეიცვალა, როცა ბოლო დროს სპარსეთის ყურეში დაძაბულობა დაიწყო და ირანმა დიდი შეცდომა დაუშვა. გადაკვეთა ხაზი, რომელიც არ უნდა გადაეკვეთა. ეხლა ეს შეცდომა მათთვის სერიოზულ ფასად იქცა და შეიძლება გამოიწვიოს ირანის რეჟიმის საბოლოო დაშლა. სულად რომ გავიგოთ რა ხდება, მოდით დავაკვირდეთ ამ უცნაურ დუბაი-თეირანის ურთიერთობას და ვნახოთ, რამდენად ღრმაა ეს კავშირი. მარტივად რომ თქვათ, დუბაი უკვე 10 წლეულებია ირანის შემოვლითი გზა. ეს იყო სისტემა, რომელმაც ირანს ფუნქციონირების საშუალება მისცა მაშინ, როცა ყველა სხვა გზა დაბლოკილი იყო. ხედავთ, 1979 წელს აშშ-ის პირველი სანქციების შემდეგ ირანი გლობალური ფინანსებიდან გარირეს. 2000-იანი წლების შუაში ყველაფერი კიდევ უფრო გამკაცრდა, როცა ირანის ბირთვულ პროგრამაზე ახალი ზეწოლა დაიწყო, რამაც ბანკებსა და ნავთობის გაყიდვებზე სერიოზული გავლენა მოახდინა. თეორიულად, ამან ირანის ეკონომიკა მნიშვნელოვნად უნდა შეენელებინა, მაგრამ ასე არ მოხდა. და რატომ? იმიტომ რომ დუბაიმ გაქცევის გზა გახსნა. როცა მსოფლიომ ირანი, რომელიც ყურის მეორე მხარესაა, იზოლაციაში მოაქცია, დუბაიმ გახსნილი პორტები, მოქნილი საბანკო სისტემა და გლობალური სავაჭრო ჰაბი შესთავაზა, რომელიც საჭიროების შემთხვევაში ჩუმად შეეძლო ადაპტაცია. 2010 წლისთვის 8000-ზე მეტი ირანული კომპანია თავისუფალ ზონებში ფუნქციონირებდა. ორ მხარეს შორის ვაჭრობა მნიშვნელოვნად გაიზარდა და პიკზე დაახლოებით 28 მილიარდ დოლარს მიაღწია. დაირაში, გაცვლითი სახლები უკანა ქუჩებში რეალიდან დოლარზე გაცვლას ახორციელებდნენ. ხოლო ჯაბელ-ალიში, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე დატვირთულ პორტად ითვლება, გემები არარეგისტრირებულ ირანულ საქონელს გადაადგილებდნენ. ეს ურთიერთობა იმდენად ნაყოფიერი იყო, რომ ერთ-ერთმა ოფიციალურმა წარმოადგენელმა აშშ-ის ხაზინის დეპარტამენტიდან დუბაი ირანის სანქციების თავიდან აცილების მთელ ქსელში ყველაზე მნიშვნელოვან ჰაბად მოიხსენია. ეს ყველაფერი ამბობს იმაზე, თუ რამდენად ცენტრალური გახდა არაბთა გაერთიანებული საამიროები ირანისთვის. დაფიქრდით, როგორ მუშაობდა ეს ყოველდღიურ პრაქტიკაში. ირანის უზარმაზარი ჩრდილოვანი ფლოტის ნავთობის ტანკერები ღია ზღვაში, საერთაშორისო წყლებში ჩერდებოდნენ. ეკიპაჟები ღამით გადმოტვირთავდნენ ტვირთს გემებზე, რომლებსაც სუფთა დოკუმენტები ჰქონდათ. ამ ახალ დოკუმენტებში ეწერა, რომ ნავთობი ნეიტრალური წყაროდან იყო. შემდეგ ტანკერები შედიოდნენ დუბაის უზარმაზარ ჯაბელ-ალი პორტში, სადაც მუშაკები მათ ჩვეულებრივ იმპორტად აფიქსირებდნენ. იქიდან ნავთობი ღია ბაზარზე იყიდებოდა ან ადგილობრივად რაფინირდებოდა, სანამ შემოსავალი დუბაის მრავალფენიან ანგარიშებში ბრუნდებოდა. ამავე დროს კონტრაბანდული ელექტრონიკა, ავტომობილების ნაწილები და სამედიცინო აღჭურვილობაც საპირისპირო მიმართულებით მიედინებოდა. ავტონაწილების ტვირთი შეიძლება აღინიშნოს როგორც გაერთიანებული არაბეთის საამიროების ქარხნისთვის განკუთვნილი. შემდეგ კი დოკუმენტაციაში სწრაფი გადატიდვის ჩვენების შემდეგ შემდეგ ჩუმად გადაიტანონ საზღვარზე. დუბაიდან განხორციელებულმა რეექსპორტმა ირანის ქარხნები მუშაობაში შეინარჩუნა მაშინ, როცა ოფიციალური არხები შეწყდა. მთელი სისტემა დაფუძნებული იყო სიახლოვეზე, სისწრაფეზე და ქალაქზე, რომელიც ყურესთვის შუამავლის როლზე ყვაოდა. ორი ქვეყნის ურთიერთობა მხოლოდ კონტრაბანდულ საქონელზე არ შემოიფარგლებოდა. სისტემის განძლეობა სწორედ ის ადამიანური ინფრასტრუქტურა ქმნიდა, რომელიც დუბაიში იყო გადახვართული. ირანელი ოჯახები უბრალოდ არ გადიოდნენ აქედან, ისინი დასახლდნენ. მათი ყიდეს უძრავი ქონება, გახსნეს მაღაზიები, მართავდნენ გადაზიდვის კომპანიებს და თავიანთ შვილებს ადგილობრივ სკოლებში აყვანეს. 1990-იან და 2000-იან წლებში შეფასებებით, დუბაიში ირანული საზოგადოება 150,000-დან 300,000-მდე ადამიანს შეადგენდა, რომლებიც მყარად იყვნენ ჩართული ოქროს ვაჭრობაში, ტექსტილში, მშენებლობასა და საზღვაო ვაჭრობაში. ყოველი ხელფასი, ყოველი ბიზნეს გარიგება, ყოველი სასკოლო გადასახადი იყო ფინანსური ნაკადის ნაწილი, რომელიც ირანში გადარიცხვის გზით ბრუნდებოდა. ეს არ იყო ჩრდილოვანი არხი, რომელიც ვიწრო ქუჩებში იმალებოდა. ეს ქალაქის ეკონომიკურ ქსოვილში იყო ჩაქსოვილი და დღის სინათლეზე აშკარად ჩანდა. ირანს ეს მექანიზმი არ გამოუგონია, მაგრამ მას სრულყოფილად დაეუფლა და დუბაი რეგიონში ერთ-ერთ ყველაზე ეფექტურ ოფშორულ სიცოცხლის ხაზად აქცია. სანქციები რეალურად მხოლოდ მაშინ მუშაობს, როცა ფულისა და საქონლის ნაკადი იჭრება. თუ ეს არხები ღია რჩება, ზეწოლა ბოლომდე არასდროს მოქმედებს და დუბაის გარეშე ეს ზეწოლა ირანს ბევრად უფრო სწრაფად და ძლიერად დაატყდებოდა. შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, როგორც სწრაფად დაიშლებოდა ყველაფერი. ქარხნები წლების განმავლობაში ვერ გაძლებდნენ. ისინი რამდენიმე კვირაში შენელდებოდნენ და შემდეგ გაჩერდებოდნენ, როცა ნაწილები ამოიწურებოდა. საავადმყოფოებიც იგივე სიგრძნობდნენ ძალიან სწრაფად. თაროები დაიცლებოდა და ექიმებს მოუწევდათ იმპროვიზაცია, როცა ძირითადი მარაგები გაქრებოდა. და ირანის საზღვრებს გარეთაც ზეგავლენა გავრცელდებოდა. ჰეზბოლას, ჰუსიტების და ერაყში მოქმედი მილიციების მსგავსი ჯგუფებისთვის დაფინანსების ხაზები შეიზღუდებოდა, რაც თეირანის ძალაუფლების პროექციის შესაძლებლობას შეამცირებდა. მაგრამ ასე არ მოხდა და მიზეზი მარტივია. დუბაი ღია დარჩა. სისტემა არ დაიხურა, არამედ მუშაობა გააგრძელა. ფული გვერდითი არხებით მიედინებოდა, ვაჭრობა ახალ გზებს პოულობდა და ეკონომიკა ჩამოშლის ზვარს ოდნავ ზემოთ რჩებოდა. ყოველწლიურად სანქცირებული ვაჭრობის ფარგლებში ამ ქსელებით 16-დან 28 მილიარდ დოლარამდე თანხა გადიოდა. ამას დამატებული იყო კიდევ 6-7 მილიარდი დოლარის ნავთობის გარეშე ექსპორტი.
ეს სრულყოფილი არ იყო. გარიგებები იშლებოდა, რისკები მაღალი იყო და არაფერი იყო გარანტირებული. მაგრამ სრულყოფილება საჭირო არ იყო. საკმარისი უნდა ყოფილიყო. და საკმარისი იყო. საკმარისი იყო იმისთვის, რომ ქარხნები მუშაობდეს, თუნდაც მინიმალურად. საკმარისი იყო საავადმყოფოებისთვის მომარაგების უზრუნველსაყოფად, თუნდაც მხოლოდ საბაზისო დონეზე. საკმარისი იყო მოკავშირეების დასაფინანსებლად და გავლენის შესანარჩუნებლად. სისტემაში, რომელიც მუდმივი წნეხის ქვეშ იყო, ეს მცირე ზვარი ყველაფერს ცვლიდა. და ეს არის მთავარი საკითხი. მძიმე სანქციების პირობებში დუბაინ წნეხი არ მოხსნა. მან უბრალოდ ირანს სუნთქვის საშუალება მისცა. და ასეთ გარემოში სუნთქვასა და დახრჩობას შორის ეს სხვაობა გადამწყვეტია. შემდეგ დადგა 2026 წელი და ყველაფერი შეცვალა. ომი, რომელშიც მონაწილეობდნენ შეერთებული შტატები, ისრაელი და ირანი, სპარსეთის ყურეში გადაიზარდა და მოულოდნელი ნაბიჯით ირანმა ცეცხლი არაბთა გაერთიანებულ საამიროებს მიმართა. ეს უბრალოდ კიდევ ერთი სამიზნე არ იყო. ეს იყო ქვეყანა, რომელმაც ჩუმად წლების განმავლობაში ირანის ეკონომიკის შენარჩუნებაში დახმარება გაუწია, რაც მომდევნო მოვლენებს კიდევ უფრო გამორჩეულს ხდიდა. როდესაც დარტყმები თებერვლის ბოლოს დაიწყო და მარტშიც გაგრძელდა, რეაქცია მყისიერი და პროგნოზირებადი იყო. ინვესტორებმა უკან დაიხიეს, ბაზრები დაეცა და ნდობა თითქმის ერთ ღამეში შემცირდა. არაბთა გაერთიანებული საამიროების საფონდო ბაზრებმა ჯამში 120 მილიარდ დოლარზე მეტი დაკარგეს, ხოლო დუბაის მთავარმა ინდექსმა სულ რამდენიმე კვირაში დაახლოებით 16% იკლო. და როცა ეს დანაკარგები გაიზარდა, ეფექტი ბაზრებს გაზრებს გარეთაც გავრცელდა. უძრავი ქონების გარიგებები შენელდა, ვაჭრობის დარბაზები განგაშის დროს დაცარიელდა. და დუბაის დამახასიათებელი სტაბილური მშვიდი რიტმი დარღვეული გახდა. რაც ადრე სტაბილურად ჩანდა, ახლა გაურკვეველი გახდა და ქალაქის უსაფრთხო თავშესაფრის იმიჯი თანდათან გაქრა. ცვლილების ცენტრში აშკარა არასწორი გათვრა იდგა. ირანმა უბრალოდ არ გაამწვავა კონფლიქტი. მან დაარტყა იმ სისტემას, რომელიც მას გადარჩენაში ეხმარებოდა. რადგან ეს სიმბოლური გაფრთხილება არ იყო, ეს იყო მიზანმიმართული თავდასხმა. თავიდან რო ყველაზე მეტად არაბთა გაერთიანებულმა საამიროებმა მიიღო დარტყმა. ანგარიშები აჩვენებს, რომ მან შეიწოვა დაახლოებით 63% იმ საწესი მასირებული თავდასხმისა, რომელიც 28 თებერვალს დაიწყო. ეს შოკის მომგვრელი სტატისტიკაა, განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ, რამდენი მოწინააღმდეგე ყავს ირანს მთელ რეგიონში. მხოლოდ 2 კვირაში გაშვებული იქნა 440-ზე მეტი ბალისტიკური რაკეტა და თითქმის 2000 დრონი, რომლებიც ყველა მიმართული იყო არაბთა გაერთიანებული საამიროების კრიტიკულ ინფრასტრუქტურას. აეროპორტები, პორტები, ნავთობის ტერმინალები და ენერგოსისტემები ყველა სამიზნეში იყო, რაც იმას ნიშნავდა, რომ ზეწოლა ერთდროულად ყველა მთავარ სექტორზე იგრძნობოდა. და როგორც კი ეს თავდასხმები დაიწყო, დარღვევა რეალური გახდა. ზოგმა თავდაცვამ გაუძლო, მაგრამ არა ყველამ. ფუჯაირას დატვირთვის ოპერაციები დაირღვა, რამაც ძირითადი ენერგეტიკული ნაკადები შეანელა. ჯაბელ ალიმ ტემპი დაკარგა, რაც ვაჭრობაზე აისახა. ბიზნეს ფრენები მასობრივად გაუქმდა, რადგან საჰაერო სივრცის რისკები გაიზარდა, რამაც არასტაბილურობის განცდა კიდევ უფრო გაამზაფრა. და როდესაც ეს ყველა შეფერხება ერთმანეთს დაემატა, დუბაის როგორც ხელშეუხებელი გლობალური ჰაბის იმიჯს თვალსა და ხელს შუაბზარი გაუჩნდა. როგორც არ უნდა ცუდად ყოფილიყო ეს ყველაფერი, ისტორია აქ არ დასრულებულა, რადგან ინფრასტრუქტურასა და ციფრებს მიღმა ადამიანური ფასიც იყო. მინიმუმ 12 მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა, დაახლოებით 190 ადამიანი დაშავდა და ასევე იყვნენ სამხედრო დანაკარგებიც. და როცა სიცოცხლე იკარგება, სიტუაცია კვლავ იცვლება. ეს აღარ არის მხოლოდ ეკონომიკასა და სტრატეგიაზე. საქმე ეხება უსაფრთხოებას, ნდობას და იმას, რამდენად უსაფრთხოა ეს ადგილი სინამდვილეში. და როცა უსაფრთხოების ეს შეგრძნება ირღვევა, ყველაფერი დანარჩენიც მასთან ერთად იწმოძრაობ მოძრაობას. ეს ღალატი იყო ნამდვილი გარდამტეხი მომენტი. ირანი დუბაის ისე ეპრობოდა როგორც პარტნიორს, რომელიც ყოველთვის ღია იქნებოდა. არ აქვს მნიშვნელობა, რამდენად დაიძაბებოდა სიტუაცია. თეირანი ფიქრობდა, რომ ბიზნესი პოლიტიკაზე მეთხანს გასტანდა. მაგრამ როგორც კი დარტყმები განხორციელდა, ეს გათხოვა დაინგრა. ირანმა შიდა ზვარი გადალახა არაბთა გაერთიანებულ საამიროებთან. ირანმა ფაქტობრივად დაწვა ერთადერთი ხიდი, რომელიც ჯერ კიდევ სჭირდებოდა გადასავლელად. და არაბთა გაერთიანებულმა საამიროებმა გადაწყვიტეს, ამისთვის საფუძვლიანად დაესაჯათ ისინი. ირანის მხრიდან ასეთი თვითდაზიანება ბევრად უფრო სწრაფად ხურავდა ყველა შესაძლებლობას, ვიდრე ოდესმე შეძლო რომელიმე შორეულმა დასალურმა სანქციამ. ამ აგრესიული ქმედებების მიუხედავად, მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ არაბთა გაერთიანებულმა საამიროებმა თავშეკავების პოზიცია შეინარჩუნეს. მიუხედავად იმისა, რომ ირანმა ასობით რაკეტა და დრონი გაუშვა თავის მეზობელზე, რაც აშკარა აგრესიის აქტი იყო, არაბთა გაერთიანებულმა საამიროებმა სამხედრო ძალით არ უპასუხეს. ამის ნაცვლად მან ყურადღება გაამახვილა ეს განსხვავება ხაზს უსვამს ირანის როლს აგრესორის სახით რეგიონში, რომელიც კონფრონტაციას ირჩევს დიპლომატიის ნაცვლად. მაშინ, როცა არაბთა გაერთიანებული საამიროები სტაბილურობასა და უსაფრთხოებას არაძალადობრივი გეცტრილობს მიაღწიოს. აბა რას აკეთებდა არაბთა გაერთიანებული საამიროები საპასუხო დარტყმის ნაცვლად? მათ გააგრძელეს ის, რასაც აქამდე აკეთებდნენ. ისინი ფინანსურ ანგარიშებს დაუბრუნდნენ. ამის შემდეგ კი ეკონომიკური ძალის დემონსტრირების სასტიკი მაგალითი ვიხილეთ. ეს ჩუმად დაიწყო მარტის დასაწყისში, მაგრამ როგორც კი დაიწყო, აღა გაჩერებულა. გამოვიდა ცნობები, რომ მილიარდობით ირანული აქტივი იყინებოდა არაბთა გაერთიანებული საამიროების ბანკებში და ეს მხოლოდ კერძო ანგარიშები არ იყო, რომლებიც უკმად იდგა. ეს იყო რეჟიმთან დაკავშირებული სახსრები, ფიქტიური კომპანიები, რომლებიც უკანონო ვაჭრობას ფარავდნენ და ფარული რეზერვები, რომლებიც ჩუმად ინარჩუნებდნენ თეირანის ქსელების სიცოცხლეს. ასე რომ, როდესაც ეს ანგარიშები დაბლოკეს, მხოლოდ ფული არ იყო დაღადაღებული, ეს იყო ჟანგბადის გადაკეტვა და ამის შემდეგ ზეწოლა ერთ ადგილას არ დარჩენილა.
ის სწრაფად გავრცელდა. ხელისუფლებამ ერთდროულად რამდენიმე მიმართულებით იმოქმედა, რამაც რეაგირება კოორდინირებულ და მიზანმიმართულ ნაბიჯად წარმოაჩინა. სავალუტო სახლები, რომლებიც წლების განმავლობაში მუშაობდნენ, მოულოდნელად გაძლიერებული შემოწმების ქვეშ მოექცნენ. ესენი პატარა მოთამაშეები არ იყვნენ. ესენი იყვნენ არხები, რომლებიც ჩუმად გარდაქმნიდნენ ჭრილოვანი ნავთობის გაყიდვებიდან მიღებულ თანხებს რეალურ გამოსაყენებელ ნაღდ ფულად. შემდეგ კი დაიწყო რეიდები. დუბაის მასშტაბით უსაფრთხოების ჯგუფები შევიდნენ და დააკავეს ათეულობით ფულის გადამცველი, რომლებიც პირდაპირ დაკავშირებულნი იყვნენ ირანის ისლამური რევოლუციური გვარდიის კორპუსის ქსელებთან. ესენი იყვნენ სანდო ოპერატორები, ადამიანები, რომლებმაც წლების განმავლობაში დაამყარეს ურთიერთობები და ზუსტად იცოდნენ, როგორ გადაეტანათ ფული ყურადღების მიქცევის გარეშე. მათი მოცილება შემთხვევითი არ ყოფილა, ეს იყო ზუსტი მოქმედება. და როგორც კი ისინი გაქრნენ, სისტემა უბრალოდ არ შენელებულა. ის დაიწყო დაშლა. რადგან ეს სავალუტო სახლები მხოლოდ ბიზნესი არ იყო, ისინი იყვნენ დამაკავშირებლები. ისინი ნავთობის გაყიდვებს აკავშირებდნენ ნაღდ ფულთან, ნაღდ ფულს ლოგისტიკასთან, ხოლო ლოგისტიკას ადგილზე ოპერაციებთან. თუ მათ ამოაჯრი, მთელი ჯაჭვი სუსტება. ფულის მოძრაობა წყდება, გადახდები იგვიანებს, გარიგებები იშლება და ეს ტალღა სწრაფად ვრცელდება, განსაკუთრებით მაშინ, როცა ეს თანხები იარაღს, მებრძოლებსა და გარე ოპერაციებს უკავშირდება. ამავე დროს რეპრესიები ბიზნესის დონეზეც გადავიდა. შეხედეთ ამას, გავრცელებული ინფორმაციით, გაერთიანებულმა არაბეთის ემირატებმა მასშტაბური ნაბიჯი გადადგეს და დაიწყო ირანის მოქალაქეების რეზიდენტობისასა და ვიზების გაუქმება, რომლებიც ამჟამად ქვეყნის გარეთ იმყოფებიან, მათ შორის მაღალი ღირებულების ოქროს ვიზის მფლობელებისა, რომლებსაც ბიზნესში და უძრავ ქონებაში აქვთ ინვესტიციები. ამავე დროს დუბაიში ირანთან დაკავშირებული ინსტიტუტები ახლა დახურვის საფრთხის წინაშე დგანან. სკოლები დაიხურა და გავრცელებული ინფორმაციით, ირანულმა საავადმყოფომ ოპერირება შეწყვიტეს. და თეირანის საკონსულო წარმომადგენლობა მინიმალურ დონემდე მცირდება. ამ ქსელებთან დაკავშირებული ოფისები დაალუქეს, ხშირად გაფრთხილების გარეშე. კომპანიები, რომლებიც წლების განმავლობაში მუშაობდნენ, მოულოდნელად საქმიანობიდან გამოთიშულები აღმოჩნდნენ. ვიზები გაუქმდა, მათ შორის გრძელვადიანი ოქროს ვიზებიც, რომლებიც ირანელებს აძლევდა შესაძლებლობას თავისუფლად ეცხოვრათ და ემუშავათ. ვიზების განახლება შეწყდა, რის გამოც ზოგიერთები ქვეყნის გარეთ აღმოჩნდნენ, სხვები კი ცდილობდნენ ადაპტაციას. ინსტიტუტები, რომლებიც უწყვეტად მუშაობდნენ, თანდათან დაცარიელდა, რადგან შეზღუდვები გამკაცრდა და აქტივობა შენელდა. და სწორედ აქ იწყება ყველაფრის დაკავშირება. ყოველი ნაბიჯი მხოლოდ ზეწოლას არ ამზაფრებდა, არამედ მას ამრავლებდა. გაფენული აქტივები ნიშნავდა, რომ ნაღდი ფული შეიძლებოდა გადაადგილებულიყო. დახურული სავალუტო ჯიხურები ნიშნავდა, რომ ვალუტის გადაცვლა შეჩერდა. დახურული კომპანიები კი ვაჯრობის ნაკლებ მარშრუტს ნიშნავდა. გამკაცრებული ვიზები ნიშნავდა ნაკლებ ადამიანს, ვინც სისტემას ამუშავებდა. და როცა ეს ყველაფერი ერთდროულად იწყება, რაღაც სხვა იწყებს დომინირებას. გაურკვევლობა. სისტემის ის ნაწილებიც კი, რომლებიც ღია დარჩა, აღარ ძნობდნენ სტაბილურობას. კომპანიები, რომლებიც მუშაობას აგზელებდნენ, ახლა მუდმივ შემოწმებებს, ხანგრძლივ აუდიტებს, დაზღვევის გაზრდილ ხარჯებს და ყოველნოვალ ნაბიჯზე დაგვიანებებს ატყდებოდნენ. თითოეული გადაზიდვა უფრო ძვირი ხდებოდა, თითოეული ტრანზაქცია უფრო მეტ დროს ითხოვდა. და დროთა განმავლობაში ეს დაბრკოლებები გროვდება. სხვათა შორის, თუ მოგწონთ ირანის სასიცოცხლო ხაზის რეალურ დროში გადაჭრის ყურება, დააწაკეთ ლაიქს და გამოიწერეთ არხი, რადგან საუკეთესო მომენტები ჯერ კიდევ წინ არის. დაუბრუნდეთ თემას. რაც ირანისთვის კიდევ უფრო უარეს ხდიდა სიტუაციას, ის იყო, რომ დუბაი ყოველთვის ახლოს იყო, სწრაფიც და ეფექტურიც. ეს სიახლოვე უპირატესობა იყო, მაგრამ როგორც კი სისტემა გამკაცრდა, იგივე სიახლოვე სისუსტედ იქცა. გემებს მარშრუტის შეცვლა უწევდათ, მეტი საწოვი ეწვათ და უფრო გრძელი გზებით მოძრაობდნენ. ახალი კომპანიების რეგისტრაციამ მეტი ყურადღება მიიპყრო. საფარველი ოპერაციები, რომლებიც ადრე შეუმჩნეველი იყო, ეხლა თვალში საცემი გახდა. და ასე უბრალოდ, ის რაც ადრე გამართული და საიმედო სასიცოცხლო ხაზი იყო, სრულიად სხვად გადაიქცა. შეფერხებების, გაზრდილი ხარჯებისა და მზარდი რისკების ლაბირინთად. და რადგან ეს ყველაფერი უკვე არსებულ დასალურ სანქციებს დაემატა, ზემოქმედება კიდევ უფრო ძლიერი იყო. საბოლოოდ ეს უბრალოდ კიდევ ერთი წნეხის ფენა არ არის. ეს ურტყამს ირანის არსებობის მთავარ საფუძველს, იმას თუ როგორ ინარჩუნებდა თავს ზედაპირზე. სწორედ ამიტომ შედეგიც სხვანაირად ვლინდება. ამას ხედავთ იმ სისწრაფით, რირას სწრაფადად ზემოქმედება აისახა. ირანში შოკი თითქმის მყისიერი იყო. მილიარდობით გაყინული აქტივით და დუბაის ვალუტური არხების გადაკეთვით რეალი მკვეთრად უფასურდება. ამჟამად პარალელურ ბაზარზე 1 დოლარი დაახლოებით 1,47 მილიონ რეალად ივაჭრება, რაც ყველაზე სუსტი მაჩვენებელია ისტორიაში. და როცა ვალუტა უფასურდება, ყველაფერი დანარჩენიც მასთან ერთად იწყებს მოძრაობას. ინფლაცია, რომელიც 2025 წლის ბოლოს უკვე 42%-ს აჭარბებდა, ეხლა 50%-ს გადააჭარბა. და ეს მხოლოდ ქაღალდზე არ ჩანს. ეს ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩანს, კვირიდან კვირამდე. ამას პირველ რიგში ოჯახები გრძნობენ. დანაზოგები თითქმის ერთ ღამეში კარგავს ღირებულებას. ურის ფასები კიდევ 18%-ით იზრდება, ხოლო ბრინჯის ფასმა მხოლოდ პირველ კვარტალში 12%-ით მოიმატა. და როცა ფასები იზრდება, მიწოდება იწყებს შემცირებას. წამლები და სათადარიგო ნაწილები, რომლებიც ადრე დუბაის გავლით შემოდიოდა, თაროებიდან ქრება. ეს კი თავის მხრივ წარმოებას აზიანებს. ამავე დროს არაბთა გაერთიანებული საამიროებიც არ რჩება ამ ყველაფრის მიღმა. ირანული კაპიტალის შეწყვეტას თავისი ფასი აქვს და ეს შედეგები უკვე ჩანს. უძრავი ქონების ბაზარი რბილდება და ტრანზაქციები 2026 წლის პირველ კვარტალში დაახლოებით 12%-ით არის შემცირებული. ფასები მთავარ უბნებში იკლებს.
ტურიზმით ზარალობს, რადგან ვიზიტორთა ჩამოსვლები დაახლოებით 8%-ით არის შემცირებული მას შემდეგ, რაც ეს ყველაფერი აიწყო. ეს ნამდვილად არ არის გასაკვირი. არავის უნდა წასვლა დაბომბილ ადგილას, როგორი ლამაზიც არ უნდა იყოს ის. ამასთან ერთად, საფონდო ბირჟებმა სერიოზული დარტყმა მიიღეს. სისტემიდან მილიარდები გაქრა და დუბაის მთავარმა ინდექსმა დაახლოებით 16%-ით დაიკლო. ამიტომ ეს ზეწოლა ერთმხრივი არ არის, მაგრამ განსხვავება რეაქციაშია. მიუხედავად ამ დანაკარგებისა, არაბთა გაერთიანებული საამიროები მაინც აგრძელებს წინსვლას, რადგან მათი ხედვით გათვლა შეიცვალა. ეხლა ეროვნული უსაფრთხოება კომერციულ კომფორტზე უფრო მნიშვნელოვანია. როცა თავდასხმის ქვეშ ხარ და მაინც ღია რჩები, ეს აღარ ნიშნავს ძლიერებას. ეს ნიშნავს სისუსტეს, ხოლო სისუსტე მეტ ზეწოლას იწვევს. ასე რომ მათ არჩევანი უკვე გააკეთეს. ეხლა მიიღე ეკონომიკური დარტყმა. დაიცავი სისტემა გრძელვადიან პერსპექტივაში და დახურე კარი, რომელიც ადრე ყოველთვის ღია იყო. მაგრამ საერთოდ, როგორ აღმოჩნდა ირანი ესეთ მდგომარეობაში? ეს არის მთავარი კითხვა, რადგან ეს ყველაფერი არ საიდან არ დაწყებულა. გადაწყვეტილება დაესწნენ არაბთა გაერთიანებულ საამიროებს, დაკავშირებულია ბევრად უფრო დიდ სურათთან, რომელიც წლების განმავლობაში ყალიბდებოდა. თუ ამ მოვლენების ჯაჭვს დააკვირდები, ყველაფერი გასაგები ხდება. არაბთა გაერთიანებული საამიროები თანდათან უფრო და უფრო უახლოვდება შეერთებულ შტატებს, როგორც სამხედრო, ასევე ეკონომიკური თვალსაზრისით. ამავე დროს არაბთა გაერთიანებულმა საამიროებმა ჩუმად, მაგრამ აშკარად დაამყარა ისრაელთან. ეს ყველაფერი ერთ წრეში არ მომხდარა, მაგრამ თეირანის თვალსაზრისით ეს ყველაფერი ერთიან სურათად იკვრებოდა. დროთა განმავლობაში დუბაიმ უბრალო სავაჭრო პარტნიორად აღარ გამოიყურებოდა და სულ სხვა რამეს გავდა. ის დაიწყო ირანის ყველაზე დიდი მოწინააღმდეგეების მხარეს დგომის შთაბეჭდილების დატოვება. და როგორც კი ეს აღთქმა გამყარდა, ურთიერთობაც შეიცვალა. ირანი აღარ აღიქვამდა არაბთა გაერთიანებულ საამიროებს ნეიტრალურ ტერიტორიად. მან დაიწყო მისი აღქმა როგორც უფრო ფართო სისტემის ნაწილისა, რომელიც მის წინააღმდეგ მუშაობს. თეირანის თვალთახედვით საამიროები იქცა ჰაბად, სადაც ამერიკული გავლენა სპარსეთის ყურეში აღწევდა, სადაც დაზვერვა, ლოგისტიკა და ფინანსები ერთმანეთს უკავშირდებოდა. ვაშინგტონთან ყოველი თავდაცვის შეთანხმება ამ აზრს კიდევ უფრო ამყარებდა. ყოველი ერთობლივი წუწნა დასავლელ მოკავშირეებთან ამყარებდა ამ შეხედულებას და ისრაელთან კოორდინაციის ყოველი ნიშანი კიდევ უფრო აძლიერებდა მას. ასე რომ ირანის მხრიდან ეს შემთხვევითი არ ყოფილა. ეს გათვლილი იყო. ამ განწყობით საამიროებზე დარტყმა მხოლოდ შურისძიება არ იყო. ეს იყო გზავნილი მეზობლისადმი, რომელიც თეირანის თვალში ზღვარს გადასცდა. ქვეყანა, რომელიც წლების განმავლობაში მშვიდი ეკონომიკური თანამშრომლობით სარგებლობდა, ახლა მზარდი საფრთხის ნაწილად აღიქმებოდა. და სწორედ აქ იღებს თავდასხმების სხვა მნიშვნელობას. ისინი მხოლოდ ზიანის მიღენებას არ ემსახურებოდა, არამედ სიგნალის გაგზავნასაც. ირანი ასობით რაკეტისა და დრონის გაშვებით ცდილობდა ეჩვენებინა, რომ არც ერთი სპარსეთის ყურის ქვეყანა ვერ დაეკუთვნებოდა ამერიკის ან ისრაელის მხარდაჭერას და თავი დაუმარცხებლად ეგრძნო. იდეა მარტივი იყო. თუ ჩვენს წინააღმდეგ დადგებით, ამას იგრძნობთ, ნობთ. ამავდროულად კიდევ ერთი მიზანიც არსებობდა. ირანს დუბაის იმიჯის შერყევა სურდა. წლების განმავლობაში ქალაქი თავს უსაფრთხო და სტაბილურ ჰაბად აღალებდა, სადაც ბიზნესი თავისუფლად ვითარდებოდა. დარტყმები სწორედ ამ იმიჯის პირდაპირ გამოწვევას ემსახურებოდა. ინფრასტრუქტურაზე დარტყმას, საქმიანობის შეფერხებას და ამით ნდობის შერყევას იწყებ. ინვესტორები ყოფმანობენ, ბაზრები რეაგირებენ და უსაფრთხოების განცდა ნელ-ნელა ქრება. ასე რომ ეს მხოლოდ სამხედრო მოქმედება არ ყოფილა, ეს იყო ეკონომიკური ზეწოლა სხვა ფორმით. გარკვეულწილად ეს იყო სტრატეგია შოკის გზით. თეირანი უბრალოდ არ რეაგირებდა. ის ცდილობდა ქცევა შეეცვალა. მას სურდა უცხო ძალები შეეკავებინა სპარსეთის ყურეზე კონტროლის გამკაცრებისგან და ამ გზავნილის გადასაცემად არაბთა გაერთიანებული საამიროები აირჩია. და სწორედ ეს ხდის ამ მომენტს ასე გამორჩეულად. ირანმა საბოლოოდ დაარტყა იმავე სისტემას, რომელიც მას გადარჩენაში ეხმარებოდა, ხოლო იმისთვის, რომ დანარჩენი დამკვირვებლებისთვის გაფრთხილება გაექსავნა. ეს უფრო მკაცრი მიდგომა მხოლოდ საბანკო ანგარიშებსა და ვიზებზე არ მთავრდება. ის ბუნებრივად ვრცელდება უფრო დიდ სტრატეგიულ გადაწყვეტილებებზეც და სწორედ ეს გადაწყვეტილებები ცვლის ახლა რეგიონს. შეგიძლიათ ეს დაინახოთ იმაში, თუ როგორ ეკიდება არაბთა გაერთიანებული საამიროები ჰორმუზის სრუტეს. ის აღარ რჩება განზე. ის უფრო აქტიურად ერთვება სრუტის გახსნილად შენარჩუნების მცდელობებში, თუნდაც ეს საზღვაო ძალების კოორდინაციას ნიშნავდეს. ამავე დროს საამიროები გაეროში ცდილობენ მეშვიდე თავის რეზოლუციის მიღწევას, რომელიც შეიძლება ძალის გამოყენების უფლებას მისცემდეს საზღვაო მარშრუტების ღიად შესანარჩუნებლად. ხოლო შიგნით განიხილავენ საკუთარ როლს, მათ შორის ნაღმების გაწმენდით ოპერაციებს, საზღვაო ესკორტს და ლოგისტიკურ მხარდაჭერას უფრო ფართო საერთაშორისო კოალიციისთვის. ეს დიდი ცვლილებაა, როცა უკან დაიხევ და ასე შეხედავ. ეს არის ქვეყანა, რომელმაც თავისი რეპუტაცია ვაჭრობაზე და სტაბილურობაზე აზეაგო და არა პატრულირებასა და საზღვაო უსაფრთხოებაზე. და მაინც, ეხლა იგივე ქვეყანა, რომელმაც ოდესღაც ირანს ეკონომიკური სუნთქვის საშუალება მისცა, განიხილავს დახმარებას ირანის მცდელობის დაბლოკვაში, რომ გააკონტროლოს მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე კრიტიკული სტრატეგიული წერტილი. ირანის გადაწყვეტილებამ დაებლოკა ჰორმუზის სრუტე, გლობალური კრიზისი გამოიწვია. და სწორედ აქ იწყებს ზეწოლა სპარსეთის ყურის ფარგლებს გარეთ გავრცელებას. მსოფლიოს ნავთობის თითქმის 20% ამ ვიწრო სრუტეში გადის. ამიტომ, როცა ეს პროცესი ირღვევა, შედეგები მაშინვე ჩანს. ტანკერები რიგში დგანან, ან აფრიკის გარშემო გადაადგილდებიან, რაც მიწოდების დროს კვირებს ამატებს და საწვავის მილიონობით ლიტრს ხარჯავს. დაზღვევის პრემიები ყურეში გამავალი ხომალდებისთვის 300%-ით გაიზარდა. ზოგიერთი გადამზიდავი კი მილიონებს იხდის მხოლოდ იმისთვის, რომ უსაფრთხოდ გაიაროს. აშშ-ის მეხუთე ფლოტმა და მოკავშირე ქვეყნების საზღვაო ძალებმა რეგიონში ავიამზიდები და გამანადგურებლები განათავსეს, ატარებენ პატრულირებას და ნაღმების გაწმენდით ოპერაციებს, რათა ნაწილობრივ მაინც შეინარჩუნონ საზღვაო მარშრუტების გახსნილობა. თუმცა მიუხედავად ამ ძალების ყოფნისა, ირანული დრონების, რაკეტებისა და საზღვაო ნაღმების საფრთხე კვლავ ახშობს არტერიას, რომელიც ყურეს მსოფლიოსთან აკავშირებს.
და როგორც კი ეს ზეწოლა ზღვაში იზრდება, იქ არ რჩება. შედეგები მყისიერია. ნავთობის ფასმა ბარელზე $110 გადააჭარბა, რაც მომხმარებლებს ევროპიდან აზიამდე აზიანებს. ქარხნების საწორსა და ნათილებს იმარაგებენ, მაშინ როცა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის მთავრობები ალტერნატიული მარაგების უზრუნველყოფას ცდილობენ. საზღვაო გადამზიდავი კომპანიები ალტერნატიულ მარშრუტებზე გადამისამართებელ რეისებზე 10-დან 14 დღემდე დაგვიანებებს აფიქსირებენ, ხოლო გლობალური ინფლაციური ზეწოლა იზრდება, რადგან ტრანსპორტირების ხარჯები მატულობს. ის რაც სპარსეთის ყურეში დაპირისპირებით იწყება, ყოველდღიურ ცხოვრებაში აისახება საწვავზე გაზრდილი ხარჯებითა და საკვების ფასების ზრდით. თუმცა არაბთა გაერთიანებული საამიროები უნიკალურად არის პოზიციონირებული, რომ ამ ცვლილებას უპასუხოს. მისი უზარმაზარი ფინანსური რეზერვებით 1.5 ტრილიონ დოლარზე მეტი სუვერენული ფონდის სახით და გლობალური ლოგისტიკური ცენტრის როლით შეუძლია დააფინანსოს კოალიციის ოპერაციები შესაბამისი სადაზღვევო გარანტიების პირობებში და უზრუნველყოს საზღვაო და ლოგისტიკური მხარდაჭერა, რომელიც საჭიროა ჰორმუზის სრუტის გახსნილად შესანარჩუნებლად. გაეროში ძალის გამოყენების ავტორიზაციის რეზოლუციის ლობირებით და რესურსების გამოყოფით ნაღმების გაწმენდასა და ესკორტის მისიებზე არაბთა გაერთიანებული საამიროები მიანიშნებს, რომ აღარ აპირებს ჩუმი მასპინძლის როლის შესრულებას. ამის ნაცვლად ის მოქმედებს როგორც წინა ხაზის სახელმწიფო, რომელიც მიზნად ისახავს ირანის მარწუხების გატეხვას. და სწორედ ფინანსური ძალისა და სტრატეგიული განზრახვის ეს კომბინაცია ცვლის ძალთა ბალანსს სპარსეთის ყურეში. ასე რომ მიმართულება ნათელია. არაბთა გაერთიანებული საამიროები აღარ ასრულებს ჩუმი მასპინძლის როლს. ის იქცევა როგორც ქვეყანა, რომელმაც დარტმა მიიღო და გადაწყვიტა, რომ მეორედ აღარ მიიღებს. მიიღის კეტავს, იმიიღებს და ამით ის კეტავს იმ სისტემას, რომელზეც ირანი ადრეიყო დამოკიდებული. წლების განმავლობაში ირანი დუბაის მუდმივ პარტნიორად აღიქვამდა. ადგილად, რომელზეც ყოველთვის შეეძლო დაყრდნობა. ეს ვარაუდი ახლა აღარ არის სწორი. ეს პარტნიორობა დასრულდა და ზეწოლა ყველგან იგრძნობა. საკონფერენციო დარბაზებიდან დაწყებული, გადაზიდვის მარშრუტებითა და ფინანსური ქსელებით მთელ რეგიონში. და მიზეზი, რატომაც ეს ასე მძიმე დაისახა, მარტივია. სისტემა, რომელზეც ირანი იყო დამოკიდებული, არასდროს ყოფილა დამალული. ის ყველას თვალწინ ფუნქციონირებდა და ახლა ეს სისტემა ნაწილ-ნაწილ იშლება. მაშინ როცა მსოფლიო ბენზინგასამართ სადგურებზე შოკს განიცდის, ყველაზე მძაფრი დათმები ბევრად უფრო ახლოს ირანის ჩვეულებრივი მოქალაქეებთან ხდება, რომლებიც დუბაის ოდესღაც მეორე სახლებით აღიქვამდნენ. ოჯახებმა ააშენეს სკოლები, მართავდნენ საავადმყოფოებს და შექმნეს საზოგადოებები, რომლებმაც ადამიანებს ირანის გარეთ სტაბილურობის შეგრძნება მისცეს. ეს კავშირი ძალიან ღრმა იყო, მაგრამ როგორც კი რაკეტების დავთმები დაიწყო, ნდობის მთელი ეს ფენა ნელ-ნელა დაიშალა. არაბთა გაერთიანებულმა საამიროებმა გააუქმა ათასობით ირანელის რეზიდენტობისა და ბიზნეს ვიზა, რაც პირდაპირ იმ საზოგადოებას დაარტყა, რომელიც ოდესღაც დუბაიში ყვაოდა. ოჯახებმა, რომლებიც 10 წლეულების განმავლობაში იქ ცხოვრობდნენ, მოულოდნელად თავი უცხოეთში ჩარჩენილებად, ან ლეგალური სტატუსის დაკარგვის რისკის წინაშე აღმოჩნდნენ. მეწარმეები იძულებულნი არიან შეაჩერონ გაფართოების გეგმები და ემირატებს გარეთ ახალი ბაზების ძიებაში გადაერთონ. იგივე ინსტიტუტები, რომლებიც ოდესღაც ორ მხარეს აკავშირებდა, ახლა გარეყულია და ეს დახურვები ხოვითი არ ყოფილა. ისინი განზრახ განხორციელდა. ირანის საავადმყოფოს, რომელიც 1970-იანი წლებიდან ათასობით ადამიანს ემსახურებოდა, მარტის შუა რიცხვებში დახურვა უბრძანეს, მათ შორის მისი გადაუდებელი დახმარების განყოფილებაც. ეს თავისთავად ძლიერი გზავნილი იყო. შემდეგ სკოლების ჯერიც დადგა. რამდენიმე ირანული სკოლა დახურეს, მათი აბრები მოხსნეს. ავტობუსები უმოქმედოდ დარჩა. შემდეგ საზოგადოებრივი სივრცეებიც მოხდა. ირანული კლუბი და სხვა ცენტრები, რომლებიც ეს იყო თვალსაჩინო, სიმბოლური ქმედებები, ნათელი სიგნალი იმისა, რომ არაბთა გაერთიანებული საამიროები აღარ უმასპინძლებდა იმ ქვეყნის ქსელებს, რომელმაც ახლახან მასზე თავდასხმა განახორციელა. ამის შემდეგ კი შედეგები მყისიერი და პირადი გახდა. მშობლები ახლა სასწრაფოდ ეძებენ ახალ სკოლებს თავიანთი შვილებისთვის. ოჯახები, რომლებიც ამ საავადმყოფოებზე იყვნენ დამოკიდებული, ალტერნატიულ სამედიცინო მომსახურებას ეძებენ. ბიზნესის მფლობელები, რომლებიც ადრე დუბაის თავისუფალ ზონებში უპრობლემოდ მუშაობდნენ, ახლა უფრო მკაცრ შემოწმებებს, ხანგრძლივ დაგვიანებებსა და მზარდ გაურკვევლობას აწყდებიან. ზოგი იძულებულია, რომ ოპერაციები სხვადასხვა ქალაქში გაანაწილოს, მხოლოდ იმისთვის, რომ საქმიანობა შეინარჩუნოს. ამავე დროს არაოფიციალური ქსელები, რომლებიც მცირე მასშტაბის ვაჭრობას აცოცხლებდნენ, ჩაჩუმდნენ. და ეს სიჩუმე ბევრს ამბობს, რადგან აქ მთავარი რაც ირღვევა, ნდობა. ურთიერთობები, რომელთა ჩამოყალიბებასაც 10 წლეულები დასჭირდა, რამდენიმე თვეში იწყებს დაშლას. ზოგი ირანელი მთლიანად წასვლას ირჩევს. სხვები რჩებიან, მაგრამ მუდმივი დაკვირვების ქვეშ იციან, რომ გარემო შეიცვალა. ამავე დროს არაბთა გაერთიანებული საამიროები გზავნილს აგზავნის არა მხოლოდ ირანულ საზოგადოებას. ის თავის მოქალაქეებს და მთელ მსოფლიოს უჩვენებს, რომ თავდასხმებს არ აიტანს და ისე არ გააგრძელებს, თითქოს არაფერი მომხდარა. ეს მნიშვნელოვანია იმისთვის, თუ როგორ აღიქვამენ ქვეყანას. ინვესტორები, რომლებიც ლონდონიდან და სინგაპურიდან აკვირდებიან, ხედავენ სახელმწიფოს, რომელიც სტაბილურობას იცავს და არა რისკს უგულებელყოფს. მეზობლები ყურის რეგიონში ხედავენ სავაჭრო ხოხაბს, რომელიც მკაფიო საზღვრებს ავლებს და კონფლიქტში არ ეშრება. და როცა ყველაფერს ერთად დააკვირდებით, ცვლილება აშკარა ხდება. ირანი ადრე დუბაის იყენებდა სანქციების გავლენის შესამცირებლად. ის ამ კავშირზე იყო დამოკიდებული, რომ საქმეები გაეგრძელებინა. ეხლა ეს კავშირი ირღვევა. და ის იზოლაცია, რაც ამას მოხდება, მხოლოდ გაყინულ ანგარიშებში ან დახურულ ოფისებში არ ვლინდება. ის ვლინდება არეულ ცხოვრებაში, დანგრეულ საზოგადოებებში და საარსებო წყაროებში, რომლებიც მოულოდნელად გაურკვეველი ხდება. ყველაფერი ერთ გადაწყვეტილებას უკავშირდება, რომელმაც ყველაფერი შეცვალა. საბოლოოდ ეს ამბავი ისევ იმ პირველ პარტნიორობაზე ბრუნდება და იმაზე, რატომ ცვლის მისი დაკარგვა ყველაფერს.
დუბაი ირანისთვის არასდროს ყოფილა უბრალოდ კიდევ ერთი ქალაქი. ეს იყო გამოსავალი, რომელმაც სანქციები გადარჩენათ აქცია, რადგან ერთ პაკეტში უზრუნველყოფდა წვდომას, ლიკვიდობას, დაფარვას და კომერციულ ჟანგბადს. როდესაც თეირანმა ასე აგრესიულად შეუტია არაბთა გაერთიანებულ საამიროებს, მან საკუთარი თავისთვის გამოსავალი თავად დახურა და გარდაუვალი შედეგი გამოიწვია. აი ასეა მეგობრებო, ირანმა უგბინა იმ ხელს, რომელიც აჭმევდა და დუბაიმ უბრალოდ საფულე წაართვა. თუ ამან დაგანახვათ, რამდენად სწრაფად შეიძლება გაწყვეს გადარჩენის გზები და ერთგულებები, დააჯერეთ მოწონების რილაქს და გამოიწერეთ არხი მეტი ანალიზისთვის, რომელიც მართლაც არ ჩემთ არც ზედმეტი ხმაურისგან.